ის მერიის სერგო ზაქარიაძის სახელობის ტრადიციული და თანამედროვე ხელოვნების კოლეჯის ექსპერიმენტული თეატრის ღია სივრცე. ფესტივალი არ ჩატარდებოდა რომ არა საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო და მე მინდა ხარდაჭერისთვის ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო მას. ახსნით ჩვენ დღევანდელ საღამოს გახლავთ ბატონი მიშა რამიშვილი და მის შემდეგი აუცილებლად უნდა ვიხილოთ ის კადრები, რომელიც სიამონის საღამოს მეთიკო ქოიავა პროექტის ხელმძღვანელი და შემოქმედებითი საღამოების წამყვანი და ვიწყოთ.
groups konda solo თავიანთი პროგრამის წარმოქმნის შესაძლებლობა და ასევე ჩატარდა ორი master class დათო ქუჯაძისა და დათო ფორ. ბატონი გურამი და ქალბატონი ციცინა. არის ძალები ამ შემთხვევაში კულტურის სამინისტრო რომელმაც ხარი დაბეჭდა. განსაკუთრებული მადლობა იმ ახალგაზრდებს, რომლებიც დღეს სცენაზე არიან. არასოდეს არ მივიდა გამოსვლის დროს, მაგრამ რაღაც დღეს ესეთი გულის ფაცხვალი მქონდა, რომ მეტად ყველაფერი კარგად დავა. ჩვენ დიდი ოჯახი ვართ. დიდი მამაზი საქმიანი ოჯახი. მე მინდა ეს საქმიანი ადამიანები ორი წუთი მოვიწვიო ჩვენთან, ყველა წითელ მაისურიანი ადამიანი. ასევე ჩემი არმია ხელოვნების დეპარტამენტის, სადაც არ უნდა დადგნენ სიყვარულს თესავენ, სადაც არ უნდა ეებნენ სიყვარულს აღფრქვევენ. მე ამით ვარ ბედნიერი. დიდი მადლობა აი ამ შემადგენლობას, თქვენ დიდი მადლობა. ჩემი გული, კარი, ეს კოლეჯი, ეს სილამაზე ყველაფერი თქვენ ეკუთვნით. იხარეთ და იგებნით. ამასობის საგეგმებია მუდმივად გამოვლენ. გაიხარეთ. და ახლა მე მინდა დაგიგინოთ ჯგუფი, რომის ხელმძღვანელიც არის ბეკო Some shit that got me so upset.
Well,